ხმაურიანის ხდომის შემდეგ პარლამენტის სახელმწიფო დაცვის სამსახურის შესახებ კანონპროექტის განხილვას დღეს კვლავ დაუბრუნდება. დეპუტატები კანონში შესატან ცვლილებებს განიხილავენ და კენჭს უყრიან. ცვლილებების მიხედვით სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური სახელმწიფოს უშუალო დაქვემდებარებაში გადადის. მოქმედი კანონმდებლობით კი ის პრეზიდენტს ექვემდებარება. საპარლამენტო უმცირესობა კანონპროექტის მხარდაჭერას არ აპირებს და მას კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ მიიჩნევს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი ბრალდებებს აბსურდულს უწოდებენ და აცხადებენ, რომ სახელმწიფო დაცვის სამსახურის მთავრობის დაქვემდებარება ბარებაში გადასვლით პრეზიდენტის უსაფრთხოება ეჭქვეშ არ დადგება. ხელისუფლება ვერ ეგუება ვერც ერთ ადმინისტრაციულ ორგანოს, რომელიც არ ექვემდებარება უშუალოდ ბიძინა ივანიშვილს და აქედან გამომდინარე წარმოდგენილი ინიციატივითაც სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური უნდა დაექვემდებაროს ბიძინა ივანიშვილს პირადად. ეს ინიციატივა სხვაგვარად